ურჯიანის მუნიციპალიტეტის IP-ების თანამშრომლებს ხელფასები გაეზარდათ. ცვლილება ძალაში წლის დასაწყისში შევიდა. შრომის ანაზღაურება ეზრდებათ სკოლამდელი საღმზრდელო დაწესებულების თანამშრომლებსაც. მათ ხელფასი 100 ლარით მოემატათ, როგორც ბაღების გაერთიანებაში აცხადებენ. მათ დიდი პასუხისმგებლობა აკისრიათ და შრომის ანაზღაურებაც შესაბამისი უნდა იყოს. ჩვენ ყოველდღიურად გვიწევს თითოეული ბავშვის უსაფრთხოებაზე და კეთილდღეობაზე ზრუნვა. ამიტომ ნამდვილად სტიმულია ხელფასების ზრდა, რომელიც წელს ყველა პოზიციაზე 100 ლარით გაიზარდა. ყოველწლიურად ხდება ხელფასების ზრდა და ჩვენი სამუშაო არაფერი არ იცვლება. ყოველდღე ვაკეთებთ იმას, რასაც უნდა ვაკეთებთ, მაგრამ თითოეული თანამშრომლისთვის უფრო სტიმულია, უფრო მეტ პასუხისმგებლობას იგრძნობენ და დაფასებაც იგრძნობა, რა თქმა უნდა, ჩვენი. მიმდინარე წელს ყველა პოზიციაზე გაიზარდა ხელფასი 100 ლარით. ეს ძალიან დასაფასებელია და დიდი სტიმულია ჩვენი შრომისთვის. მიუხედავად ამისა, ჩვენ შრომობთ, მაინც სტიმულს გვაძლევს ყოველწლიური მატება.